დაარიგე. რა დავარიგე, რაც აურია. ხო დააურიე და დაარიგე, შენი დარიგება. რა არ ჩემი შენი არ ხო ხედავ მოვიგე რა. მიდი რა ნერვიოზული ნუ მშლი პახმელი მაქვს ესეც მიდი. მიდი კაცო, მიდი მაურია, რას გქენი? მიდი რა შენი ისე რა გაყურე სამე გუშინ შენ წააგე და დაარიგე ეხლა. ხო მაგრამ აგერ მოვიგებ ახლა. დავაი კენჭი ვყაროთ. კი ბატონო, დავაი. ხო სულ კენჭი. დავაი ეგრევე გაგანაცვლებს. მოდი, მოდი, მოდი. დავაი. დავაი. მოიტა ჩემია. აჰა. დავაი, დაიცა, დაიცა ეხლა. მიდი მაურია კაცო. დავაი, დავაი. აჰა. მიდი, მიდი რა, მიდი რა, მიდი რა. მე მაურე. ხო კაი მაურია. ხელი არ ამოიგდო. მაგარი შუსტრია ეს. აა, დავაი აბა. ვარ ქვით თამაშობთ ისე? ჰა, დუშანში დავაი, წავიდა. 12. აბა რა ხარ? აბა რა. მაგარი ამბავი გინდა გითხრათ? დავაი. ზურა რო არის, ხო იცი ზურა? ო. მე-6-ზე რო ცხოვრობს. მერე? ცისფერი ყოფილა. ზურადო. ზურა მე-6-ზე რო ცხოვრობს. რას ლაპარაკობ? რას ლაპარაკობ? მე აბა ვიზე გავიგე, თუ იცი? ო. ელტონ ჯონიზე გავიგე ცისფერი ყოფილა. ელტონ ჯონიზე? ელტონ ჯონიზე. ელტონ ჯონი, ელტონზე. რას ლაპარაკობ? ელტონ. ოილია უფ, რა ვიღაზე აღარ გაიგებ ესე. რას ამბობ? რამ გააგიჟა, რამ გააგიჟა? გაგიჟდა მთელი რა. შენ ის რო იყო, რა ქვია? პროფესორი რო იყო, ხო იცი ჩვენ მეორე სართულზე რო ცხოვრობს. აი ის ხო. ეგ რატო აღარ აჩანს იმას ის დისერტაციის დაცვა აქვს თუ რა ამბავი აქვს? დისერტაცია არა. 4 შალაბანი აქვს ჩემთან წაგებული და მემალება. დისერტაცია. 4 შალაბანი, აბა რა ხარ? ასეც კარგი ხარ, ასეც კარგი ხარ. 4 შალაბანი. მეორეზე რო არის, ხო იცი? ხო. გელა, გელა. გელა? გოიმი გელა. ხო. ხო. მაგას ხო იცი რა ფერი გარაჟი აქვს? მწვანე გარაჟი აქვს. გოიმი დო. მწვანე გარაჟი ვის გამოგონია? გელა მეორეზე მწვანე გარაჟი. გოიმი დო. მაგარი რო არის ეგა. რა მანქანა უყენე მწვანე გარაჟში? რა მანქანა? წითელი ფერარი გოიმი დო. გოიმი აბა რა, მწვანე გარაჟი წითელი ფერარი ვის გამოგონია? იმენა გოიმი არის რა. იმ თარსმა ისევ ჩამიარა, ვინ არის ბიჭო, რამდენჯერ დამთარსა ამ კაცმა, ვინ არის უკვე ბიჭო, რა ვიცი მე ვინ. რა ჩემჭირად გადმოვიდა, რა უნდა დო? და ეხლა ესენი მასწავლე, რო გავაკეთო რა. აჰა, მოვიდა კიდეც. აჰა. აბა რა ხარ? ასეც გამიხარ, ასეც გამიხარ. ქვე უსაქმეო, ქვე საცოდაები ზიანაკა აურიე, დააურიე. რა საკეთო? მე უსაქმურები რა საკეთო, ბიჭო? ან ოჯახი არა გაქვთ, რამე მთელი დღე დაჭდები და დუშაში, დუბეში მიდი, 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 მიდი. მიდი რა, დავდაბანები რა, მიდი რა. ჯიკა. საქმე, ხო. მაცადე ბიჭო, კიდე ერთი წუთი შენს რა იყო? ბეზია კოზირი, ბეზი მოვწე. უსაქმურები ხარ, მთელი დღე თამაშობ. მიდი, მიდი რა, მიდი. ბიჭო, გადი აქედარი. მაიცა ჩემი ჩამოსვლა არის ბიჭო. ეს ხო იცი რა იღბალა? მაგარი იღბალა არის. ჯერ ხო იგროკია, მაგარი იღბალა არის. იღბალა ჩემი. მეშვიდიდან გადმოხტა ესა დო. როდის კაცო? აბა გუშინ წინ მეშვიდიდან გადმოხტა? ნო, ვაფშე არაფერი არ მოუვიდა, აბა. ერთი ნაკაწრი არა აქვს, აბა. აი კაცო. ცოტა მაღალი ერთია. მერე ავიდა მე-13-ზე, აბა, მე-13-ზე გადმოხტა იქიდან. და ასყადის ფეხი მოიტეხა მარტო, აბა. ფეხი მოიტეხა. ო, იმიტომ რომ 13 თარსია. ო, ალბათ რავია, რა. მაგარი იღბალა არის. მე წააგე შენ. მე რა თუ წააგე, რა წააგე? რა წავაგე 212 და. წააგე. წავაგე რა. წადი, წადი. ხო იცი, რა უნდა მოვიდეს, იცი? რა უნდა მოვიდეს? აბა რა უნდა მოვიდეს? დასალევი და თავისი იმით საკუსკი. მოვიტან მერე რა. არ მოვიდა შენი აჯობებს. არაფერი არ მომატყუ მან მოვიტანე. არა, არ გატყუე. ვინმე ვასება თუ იცი? იგივე გიძები რა რონალდინიოზე ბიჭო, რა მაგარი კაცია ბიჭო. რა უყურებ რონალდინიო, რა მაგარია რა. რონალდინიო მაგარია. რო შეხედავ რონალდინიოს, ჯერ მარტო ის რა დღის რომ რონალდინიო როა. ო. და მერე რონალდინიოა ბოლოს და ბოლოს კაცო. და რა მომწონს მაგის რა მევასება ისი, აი, კაც ის მომწონს რა. ასე რომ ამბობს. ყოფნა, არ ყოფნა, საკითხავი, აი, ეს არის. მაგარია. ო, მაგარია, ეგ მაგარია. რა ვიცი რა, მაგარია ძალიან. გუში ხო იცი პატრულმა რო დამიჭირა. ო. ო, გავეკეცი და დამიჭირა და. ო, და ეგრე გავაკეთე, დღეს მე ვიჭერ რა. ხო შეიძლება. ო. ეგეთი ამბავია. ის ხო არ დაიკარგა. ფუჩქი! ფუჩქი! ქუდი გადმომიგდე რა. არა, ეგ არ მინდა, ეგ არ მინდა. თბილი გადმომიგდე, ყურებიანი როა ის. აი, ეგა ხო, გაია. გაიხარე. რა იყო, გაგანია იმაში ასე. თბილად ახარ? აბა რა. აჰა ძმაო, დასალევი? ო, მოვიდა. ესე კიდე მისაყოლებელი. მოვიდა. დავიდა, დავაი. ვა შენ გენაცა. იქ კაი დამუსკა. მამა, ან შენ ჩამოასხიმი. კარგია. მოდი ერთი სადღერდელო მინდა რა. მიდი შენ ებროთ, მიდი. თან საქმე. ახლა ბიჭებო. თან საქმე. მე მინდა. მოგიდე ჭიქას ხელი. ხერძელო. ო. კაცი ქვია. კაცი რა, კაცი თუ რა ის კი არა ის არა. კაცი, კაცური კი არა, კაცი მინდა. აი ოჯახში რა სიტყვა ეთქმის. ო. ოჯახში რა იტყიდა? და იქ რა დათარებულია. კაცი რო. არა რა ეთქმის სიტყვა და აი გალა სმირნაზე რა ყავს. ყველა სტორდიძე კი არა სმირნაზე. მიშა! ო. მიშა, კობა მანდ არის? აქ არის, აგდია. ჩაინიკა მანდ არის? აქ არის. მერე მან დასაჯდომად ცალია? უთხარი ამოვიდეს კაცო, სარეცხია, გასარეცხი, ჭურჭელია, დასარეცხი, რაღაც საჭმელია, გასაკეთებელი, ამოვიდეს ჩქარა უთხარი. და იცი, შენი ცოლი შენ რატო არ გეუბნება მაგას ვერ გავიგე. მე რომ მეუბნება. ვერ მიბედავს ბიჭო, ვერ რა, 100 წელი ბიჭო, რას კია შენ კადრებს მაგას ბიჭო. 100 წელი ბიჭო, ოჯახში დაკარგებული. მოდი ეხლა ამ ჭიქით მე მინდა ვინ ჩვენ კაი თვალს გვიყურებს, ყველა იმ ხალხს გავუმარჯვოთ. მართალი ხარ. ხარ. ვინც ახლა გაივლის, გამოივლის და იტყვის ეს უპატრონოები ვაქ ზიანო. საქმის გამკეთებლები არიან მთელი დღე დომინოს უხათქუნებენო. აი ვინ ჩვენ კაი თვალით შემოყვედავს, ყველა იმას გავუმარჯვოთ. მართალი ხარ. ვინც გამოივლის და იტყვის რომ ვაი თქვენ პატრონსო თქვენაო დიდ საღომდე რო აქ, აი მაგათ გავუმარჯვოთ რა. მაგათ გავუმარჯვოთ და ხო და მაგას ვამბობდი რომ გაუმარჯოს რა, ყველა იმ კაცს გაუმარჯოს ვინ ჩვენ კაი თვალით გვიყურებს რა, ყველა იმ კაცს გაუმარჯოს. ხო და მოდი არ გავაგზელებ ბევრს და ყველა იმ კაცს გაუმარჯოს ჩვენ კაი თვალით გვიყურებს. გაუმარჯოს. არ ვსვამ ხო, მოვდივარ, არ ვსვამ ხო. ეს გოგიას ბიჭი არ არის? გოგიას ბიჭი. მოდი აქ ბიჭო, მოდი აქ. მოდი. გოგიას ბიჭია. მოდი აქ გოგიას. მოდი აქ დალიე. არა, მოდი მამა შენი შვილი ხარ. მოდი. არა, მოდი მამა შენი შვილი. მამის შვილი. კაით რა, არა ვსვამ რა. ბაჭა ნუ დალევ, თქვი და ისე. არა ვსვამ რა. მამას უყურე ახლა, გამაბრაზო. კარგი ხო, აი ვი. გამაბრაზო გეგა და გამომართვი. ვაჟკაცი ბიჭი ხარ. ხო და იტყვი და ნუ ვიტყვი და ისე მას შვილი ვიზავ რა. ხო ნუ დალევ, თქვი და ნუ დალევ. შვილო, ნუ დალევ თქვი და ნუ დალევ. კაცო, ნუ არა ესე იგი. კარგი აი ვიტყვი. ვაჟკაცი ბიჭი, აბა რა, მიდი შვილ, აბა რა. მოდი აი ამ ჭიქით. იზმე შვილ. ჩემო მიშა. ჩვენს ერთად ყოფნას გაუმარჯოს. აბა რა. ჩვენს ერთად ყოფნას, ჰა? ჩვენ რო ერთად ვართ. ჩვენ რო ერთად ვართ. ო, მართლა. და ერთად რო გადავიტანთ იმ გაჭირვებას. ო. ისე გაჭირვება ჩვენ დაგვიფასდება. მართალი ხარ. ამას გეუნები ჩემო მიშა? ო. შენ გეუნები და ჩემო კობა შენ გეუნები რო? და ჩემო ვანო შენ გეუნები რო? ო. რო ჩვენს ძმობას, ჩვენს სიყვარულს და ჩვენს აი ესე გაგებას და ერთად ყოფნას გაუმარჯოს. მართალი ხარ, აბა. გაუმარჯოს. იცოცხლე შვილო, იცოცხლე. ა, დალე. აი ვერ დავლევ რა. დალე კაცო, დალე. დალე, რა ეხლა. ვერ დავლევ რა. დაჯექი. დაჯექი. დაჯექი, კაცო, რა აფეს არ გეუბნები, ნუ დალევ, კარგი. ცოლი ხომ მოყავდა შენ კაცო? ხო, მოყავდა და. აი ქალი მოყავდა, მას მე რატო აღარ მოყავს? რა ვიცი, აბა ყველანი თანახმანი იყვნენ ეხლა. დედამისი თანახმა იყო გოგოსი. მამამისიც თანახმა იყო, გოგოც თანახმა იყო, მაგრამ ქმარი იყო უარძე. უარი გითხრა კაცო? ხო, უარი თქვა, ხო და. ვინ არის, ვინ მიგდია, ვინ მიკითხავს მაგას? რა ვიცი, ვიღაცა ქმარი არის რა. ვინ არის? კობა! კობა! ბატონო! ამოდი, შაბათის შოუ იწყება. უი! რა უი კაცო, დალიეთ მაგიასო. გამიმარჯოს. აი კაი სოგია. წავედი რა მე შაბათშვილს უყურო და კაცო. თქვენი ის უი რა უი წამოდი უყურო შაბათშვილს კაცო. უი რა უი წამოდი უყურო. უი წამოდი რა უი წამოდი რა წამო კაცო წამოდი ადექი. უი ვინები არიან ესენი ვინ არის? შაბათი შოუ ვინა? ვინა ხარ?